ხდება. გაიწერით ახლა. ეკა, არ დამაგვიანო, იცოდე ცხრა საათზე იწყება გამოცდა. კაი, ნუ ნერვიულობ ასე. ეგონა, ხო არ ნერვიულობ, გოგო? არა. გააგდე გოგო ეგ ტელეფონი ხელიდან, გესმის შენ? არ დავინახო ეს მესიჯი. აბა თქვენ იცით ახლა. ზე სად მიდიხარ? დე ეკუნა აქ პირველი გამოცდა. მეც მინდა გამოცდა. დედა რა გინდა შვილო გამოცდა ნეტა მეც არ მივდიოდე იქანა. კაი, მე წაგიყვან და მერე წავალ სამსახურში. წამო დეკუნა. დედა დიდი მადლობა შენი ჭირიმე. შენ გენაცვალე. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. კაი, ნუ მკარ, ისი მადლობა. მადლობ. მომეცი გოგო აქ ეს ტელეფონი და გადაადგი ფეხი წინ. წამოდით რა. ე გავიგარეთ. გადი. შენ არ მომხედე ღვთისმშობელო დედა. დედა რა მეშველება კაცო. მოდი ნუნუკა, მოდი, მოდი. მოვყარე. ის პრეზიდენტთან ბარაკ ობამასთან ხო, მან და რა ვიცი რა გამოცდაზეა წასული. რაღაც ჩვევები აქვს ჩასაბარებული და ყველა იქაა წაბრძანებული. ტვინი მაგ ოჯახში არავის არ აქვს და რაღა მაგას ექნება. ჰა? ჯემალ, გამოთიშე ეგ ოხერი ტელევიზორი, არ მესმის მანონი რას მელაპარაკება. რა დროს მანონია ქალო ინფორმაციას უსწარ. შესახვედრად მალევე მოიცალა. ექსპერტები კაი, მომიკითხე გუჯა და დამიკოცნე ნინო. რუსეთის მხრიდან კარგი. გიაგზავნილია. არა გოგო, ატამი არ გამიკეთებია, მარწყვი გავაკეთე. გაზდის ხოლმე. ხო, კაი, კარგად იყავი, კარგად იყავი. იგივე ხდება და შემტაჟება ხდება ერთის მხრივ, რომ აი ბომბს ვისრევთ და დავარტყამთ ევროპას, ევროპა ნინო. სუსტი წერტილია შედარებით ამერიკასთან. წარმოგიდგენია, მანონის უკვე გავუკეთები ატამი. ჩვენც გავარდეთ დედიკოს შაფატს და ვიყიდოთ ატამი. კარგი მან დედა რა, სიცხეში ბაზარში არ მივიდა ატიმურობის ხარ არ გიზარება? ვაიმე დედიკო, შენ წეს და დამაწყევარს დაესადა დედიკო, ზამთრის სარჩოს კეთება. ჩემი ისე ვთქვათ სატელიტები, ჩემი მოკავშირეები. მოვიდნენ. ამ ჩვენ სამი მსოფლიოს უგზავნის მესიჯს, რომ აი მე რაც გავაკეთე რეგულაციას, აქედან ყველაფერს არ ვიცი. მოდით. რა ქენი? რა ვიცი, ასე თქვა დავწერეო და. ცხელა? დედა იწვის ქვეყანა. წამო დაისვენე. რა ქენი ძალიან ძნელი იყო? რაკეტსაწინააღმდეგო სისტემის განადგურების შესახებ. თუ გახსოვს რა იყო გავაკეთოთ ამ და ვნახოთ რამდენი პასუხი გაქვს სწორად. ო მეზარება რა. მოდით რა ვისადილოთ? დედა როგორ ცხელოდა. არ ვიცი გენაცვალე. არ შეიძლება ზამთარში რო გადაიტანონ ეს გამოცდები? ა? მაგათ უნდათ ხალხის დახოცვა. კაი, ხო, ა? ჯემალ, ხუთის ნახევარზე წამალი გაქვს დასწამელი. ადექი და ჭამე საჭმელი, მოდი ადექი. გამოეხმაურა. დროზე ბიჭო. გაკეთებული მსგავსი განცხადებები და პუტინის უარი სამიტში მონაწილეობაზე ალიანსის ლიდერისთვის რუსეთის მისამართით.